მოგეს ამბები ყველა სტუდიფასომე გოვრებო და უბრუნდი ორი კვირის შემდეგ და დღეს ჩვენ გავაკეთებთ სხვანაირ ვიდეოს. ო, სანამ დავიწყებდეთ ვიდეოს, მინდა უდიდესი მადლობა გადაიხავთ აი ამ 753 ადამიანს, ვინც გამოიწერა ჩემი არხი და ამდენი ხნის განმავლობაში იყო ჩემთან ერთად და ნელ-ნელა იზრდებოდა მათი რიცხვი, იმიტომ რომ თავიდან როცა მე ვიდეოების გადაღება დავიწყე ერთი წლის წინ, როდესაც YouTube-ის არხი შოქმენი პირველად, მე უბრალოდ ვიდეოებს ვდებდი ისე საერთოდ წარმომედგენა რომ საერთოდ ვინმე ნახავდა, უბრალოდ მინდოდა ვიდეოების დადება და თავიდან საერთოდ არ ვდებდი კომენტარებით, უბრალოდ ვდებდი ისე და შემდეგ როდესაც გავბედე და დავიწყე კომენტარებით ჩაწერა ვიდეოების, მეგონა რომ მარტო ჩემი ახლობლები ნახავდნენ 10-20 ნახვა, მეტ საერთოდ არ ვდებდი ემართლა და დღეს უკვე ვარ 753. ეს რავი ძალიან ბევრი რამეა, ძალიან ძალიან დიდ რამეს ნიშნავს შემთხვევაში. უბრალოდ მადლობის მეტი არაფერი არ მაქვს სათქმელი. არაფერი არ შემიძლია თქვენთვის გავააკეთო იმის გარდა რომ მოგიხაროთ მადლობა და კიდევ იმის გარდა რომ შეგპირდეთ უფრო ხარისხიან ვიდეოებს, უფრო სახალისო ვიდეოებს, უფრო მეტ მონტაჟს, უფრო მეტ ტუტორიალებს და უფრო ბევრს და ხარისხიან კონტენტს ჩემი არხიდან. ამას აუცილებლად გვირდებით მომავალში. რაც შეეხება კი ამ ვიდეოს, დღეს უბრალოდ მინდა რომ ქვემოთ კომენტარების სექციაში დატოვოთ თქვენი კითხვები არა მხოლოდ კომპიუტერულ ტექნიკასთან და კომპიუტერულ პროგრამებთან დაკავშირებით, არამედ შეგიძლიათ სხვადასხვანაირი კითხვა დამისვათ იგივე ჩემს არხზე, ჩემს თავზეც და რა ვიცი, რაც გაინტერესებთ. ნუ ყველანაირი ტიპის კითხვას მივიღებ და შევეცდები უპასუხო. და ნუ არ დაზოგოთ, რაც გინდათ ის დამისვით. მრავალფეროვნება პირველ რიგში დასაფასებელია. და კიდევ რამე დაგითხრათ, რომ ჩემს მე მაქვს ძველი ვიდეოები ბანდიკამთან დაკავშირებით, ასევე YouTube-ის მონეტიზაციასთან დაკავშირებით, რომელიც არის დადებული რამდენიმე თვის წინ, მაგრამ შემდეგ ბევრი რაღაც შეიცვალა. მე მაქვს ასევე ახალი ვიდეოები ბანდიკამზე და YouTube-ზე, ბანდიკამთან და YouTube-თან დაკავშირებით, როგორ გავაკეთოთ მონეტიზაცია და ასევე როგორ გადავიღოთ ხარისხიანი ვიდეო ბანდიკამით და ბევრმა დღესაც რამდენიმე დღის წინ და რამდენიმე საათის წინაც ნახა ისეო ძველი ვიდეოები, სადაც ნუ ბევრი რაღაც გაურკვეველია დროიდან და ნუ ჩემი არქივის და თვითონ ჩემი ხარისხიდანაც გამომდინარე, იმიტომ რომ ნელ-ნელა ვიხვეწებოდი და ადრე ნუ არ ვიყავი იმდენად ასე ვთქვათ დასპეციფიკებული ვიდეოების გაკეთებაში, მაგრამ ბოლო რამდენიმე ვიდეო რომელიც არის ტუტორიალი იგივე YouTube-ზე, ბანდიკამზე, სხვადასხვა პროგრამებზე, Photoshop-ში, Cinema 4D, იქ ყველაფერი არის ახსნილი, ყველაფრის ლინკები და შეგიძლიათ უბრალოდ შემოწმოთ არხი, ნახოთ ახალი ვიდეოები და გადმოწეროთ და აღარ იქნება ესეთი კითხვები რომ საიდან გადმოვწერო და ლინკი სად არის და მსგავსი კითხვები, იმიტომ რომ ახალ ვიდეოებს ყველაფერი აქვს ლინკებით და ყველანაირი ინფორმაცია არის თვითონ ვიდეოში მოცემული და უბრალოდ აღარ შეგეგნებათ პრობლემა და გაურკვევლობა აღარ იქნება თქვენში და მოკლედ ველოდები თქვენს კითხვებს ერთი კვირის შემდეგ შევაგროვებ თქვენს კითხვებს აი ამ ვიდეოს ქვემოთ, რაც იქნება და აუცილებლად გავაკეთებთ ეგრეთ წოდებულ Q&A-ს, ანუ კითხვებზე პასუხს. აბა მაგრად.